გამარჯობა, ეთერშია ბიზნეს რუბრიკა, მე ჟურნალისტი სოფო ხანაშვილი ვარ. Ბინები და სახლები თბილისში ისევ გაძვირდა, დედაქალაქში კვადრატული მეტრი უძრავი ქონების საშუალო გასაყიდი ფასი ოქტომბერში სექტემბერთან შედარებით 7.2%-ით, ხოლო წინა წლის იმავე თვესთან შედარებით 28%-ით გაიზარდა და 1 კვადრატულ მეტრზე $1017 აღწევს. Ასეთია TBC კაპიტალის განახლებული კვლევის შედეგი. ანგარიშის მიხედვით ოქტომბერში გასაყიდი უძრავი ქონება ყველაზე მეტად მთაწმინდაზე, საბურთალოსა და ნაძალადევში გაძვირდა. Რაც შეეხება ქირას, ანგარიშის თანახმად მნიშვნელოვნადაა მომატებული უძრავი ქონების გაქირავების ფასებიც. კვლევის მიხედვით, თბილისში გაქირავების ფასმა ოქტომბერში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 120%-ით, ხოლო სექტემბერთან შედარებით 24.9%-ით მოიმატა და 1 კვადრატულ მეტრზე $11.2 შეადგინა. გაქირავების ფასების მიხედვით ყველაზე მეტი ზრდა დიდი ღომში, გვდანსა და სამგორში დაფიქსირდა. Udravi koneba gazvirda Batumshits ganakhlebuli mimokhilva Koliers Georgiam gamoakveqna. Kulevis mikhedvit 2022 tslis oktombershi Batumshi satskhovrebeli binebis tranzaktsiebis raodenoba gasuli tslis oktombertan shedarebit 51%-it gaizarda, rats shekhba pas am periodshi 16%-it moimata akhalashenebuli binebis sashualo shetsoneoma pasma da kvadratul metrze $879 sheadgina. Zoli binebis shemtkhovashi pasis 2%-iani mateba dafiksirda mimokhil Lui მიხედვით 2022 წლის ოქტომბერში მოთხოვნა მნიშვნელოვნად 85%-ით და 59%-ით გაიზარდა ახალაშენებულ მედიუმ და პრემიუმ სეგმენტის ბინებზე. ეკონომ სეგმენტში კი მოთხოვნის 25%-იანი ზრდა დაფიქსირდა. Biznesul არა მხოლოდ მოხვარებლის ზრდაზე, ბაზრების დივერსიფიცირებაზე და კონკურენციაზე ფიქრობენ, არამედ მათთვის არანაკლებ მნიშვნელოვანია იმიჯი, როგორც პასუხისმგებლიანი ბიზნესის. Არასამთავრობო ორგანიზაცია პროგრესის ცენტრის ინიციატივითა და ფრიდრიხ ებერტის ფონდის მხარდაჭერით 10 დეკემბერს ჩატარდება ბიზნეს დაჯილდოება პასუხისმგებლიანი ბიზნესი 2022. ვის გადაეცემა ჯილდო, რა პრინციპით გამოვლინდებიან გამარჯვებულები, პროგრესის ცენტრის წარმომადგენელი ირაკლი ბუცინაშვილი შემოგვერთდება პირდაპირ. Și მადლობა ირაკლი მობრძანებისთვის პირველ რიგში. Დიდი მადლობა მოწვევისთვის, გამარჯობა. Მე სამი თქვენს მაყურებელს. Მადლობა. დავიწყოთ აი ზოგადი შეკითხვით, რომ ვის შეეხება ეს კონკურსი, ვინ მიიღებს მასში მონაწილეობას და საბოლოოდ ვინ დაჯილდოვდებიან? Როგორც იცით, ჩვენი ორგანიზაცია პროგრესი ცენტრი უკვე რამდენიმე წელია აქტიურად უჭერს მხარს ამ საკითხს, რასაც ქვია მინიმალური ხელფასის ხელახალი განსაზღვრა საქართველოში და გაზრდა, იმიტომ რომ როგორც იცით, საქართველოში ოფიციალური მინიმალური ხელფასი ბოლოს 1999 წელს განისაზღვრა თვეში 20 ლარის ოდენობით და მას შემდეგ აღარ შეცვლილა. Ჩვენი ორგანიზაცია ჩვენ აი მუდმივად ამ საკითხზე ვახორციელებთ მოკვლევას, ხვდებით საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებს და აი ამ დღის წესრიგში ვმუშაობთ, რომ ხელახლა განისაზღვროს ამ 99 წლის შემდეგ. Ანუ საკანონმდებლო ინიციატივა გინდათ რომ მოგზაეთ და ეს თქვენ თვითონ შესთავაზებთ. დიახ, არა, ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ ეს საკითხი შემოვიდეს დღის წესრიგში, შეიქმნას სამუშაო ჯგუფები ამ თემასთან დაკავშირებით, რომლებიც იქნება დაკომპლექტებული საზოგადოების ყველა წევრისგან, იქნება ეს ეკონომისტები, ბიზნეს სექტორი, იქნება რა თქმა უნდა სახელმწიფო ორგანო, ეს პოლიტიკოსები, დასაქმებული ადამიანები, აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც ამ საკითხში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. Და ასე ვთქვათ, შედგეს სწორედ ის ღირსეული მინიმუმი, რა დღეს საქართველოში არის საჭირო. Რამე მოდელი გაქვთ განსაზღვრული, თქვათ რომელი ქვეყნის მოდელი შეიძლება რომ გავითვალისწინოთ, ან რაღაც ქვეყნების მოდელების ჯამი და რაღაც კონკურენტები გავითვალისწინოთ სხვადასხვა მოდელებიდან. Დიახ, არსებობს სხვადასხვა ტიპის მოდელები, არსებობს ქვეყნები, სადაც არის სექტორალურად განსაზღვრული მინიმალური ხელფასი, არის საათობრივად, თვიურად. Ჩვენ ვთავაზობთ, რომ ასე ვთქვათ, შედგეს ამ საკითხზე დისკუსია, შედგეს ამ საკითხზე მუშაობა. Და წელს ჩვენ მოხდეს გამოვლენა. Დიახ, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ ფიზიკურად არ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაც კონკრეტული ციფრი უნდა იყოს მინიმალური ხელფასი. Ჩვენ ვამბობთ, რომ ეს საკითხი არის უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ადამიანებს უწევთ პირდაპირ ვთქვათ, მონურ პირობებში და მონურ ხელფასზე მუშაობა და არ არის ღირსეული გარემო შექმნილი საზოგადოებების ყველა წევრისათვის. ეხლა რა შეეხება ბიზნეს დაჯილდოებას, რაც არის ძალიან. Აი ესე რომ ამოვწურეთ და მინდა ერთი კითხვას დაგისვათ, თქვენ კონკრეტულ რიცხვებს ვერ დაასახელებთ, მაგრამ აი ძალიან ზოგადი შეფასებით, ეხლანდელი მინიმალური ხელფასი რაც არის და თქვენ როგორც წარმოგიდგენიათ, როგორი უნდა იყოს, ეს დაახლოებით რა სხვაობაა პროცენტულად, რა თქვათ?
Anu, tu ești cu zilea, eu trebuie să nu-i șnule. Păi, pirul lui ești cu zilea, eu trebuie să-l cauți și magaliti, euro cauți și mahla, am de nimic în iunie, ca că te-a să-ți recomandă ca să-ți auzi cu ea, nebis să-ți rom, euro cauți și titlul cu ea, anași minimalul, helpasti ca ne-a zgroz, sașual, matio, ca anași arseul, sașual, helpasti, minimum 80%. Am uit când. An, da, medianul, helpasti, sa muci procent, e trasni și nu-i șesco, tot ca orieta si dolari, aris, euro, aris, sașual, helpasti, atas dolari, unde e minimalul, helpasti. Ese este euro cauți și cu ea, nebis. Tumca, ce ne-a dat comandă sau obrotul, ce ne-a cartul luat euro cauți și potențial și euro cauți și euro cauți. Dar ce ne-a dat zauțul, nu e o zeisă, e trebuie să se tumca, euro cauți și tot ce ne-a dat, e o ce ne-a region și ai ce ne-a dat, e o region și Azerbaijan, sa de somhecit, ki, ca să zgulde minimalul, helpasi, tu iura, te edgan, asta mu zda șuidi dolari, pe organ, asta mu zda texumeti dolari. Este helpasan, ar imi muli. Este minimalul, oficial. Ia, sașual, helpasan, ar imi muli, magali, te trogur, euro cauți și am să-mi dau o șară, am să-mi dau o șară. Pixirebuli. Rezerv pixirebuli. Rămâne să mzardi, rasa, rasa, tendinția, am ca nepsi, e să ganiți zrdas. E să, atunci când asta nu zăși de dolari, ați sunt hești, ați Azerbaijan și ați armat, că sunt hirse, ulan ați gaurebas, magram, ar să uzagați minimalul, ho, nici nu lirează, da, ulan ați gaurebas, dar să cumva li verga da ochtis, da, să cumva bula da mesan. Ragați upleba da sulie, dar ce vrei, tanari, tu ești o țilari. Anu, e satobri, o truga da uitor, ragați nolim teli, nol cuptit centigram, odi să ați irulic și șeura tropelia, a se tocat cartul să zăgă da uitor. Echara, ce e băcut, da, gil da uitor, am context și, anu, pierd mașia, ho, minimalul, helpasta. Nu am ponze, ce ne organizăm. Titkmis ყოველდღიურ რეჟიმში ახორციელებს შეხვედრებს, აი ჩვენ პირადად ახორციელებთ, მე მაქვს ხოლმე შეხება საზოგადოებებს თითქმის ყველა წევრთან, დასაქმებულ ადამიანთან, დამსაქმებულთან, სხვადასხვა სფეროებთან და ასე თუ ისე მაქსიმალურად ვიცით რა მდგომარეობა ბაზარზე, აი ამ სახელმწიფო პოლიტიკის თვალსაზრისით და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ძალიან ცუდი მდგომარეობა, მაგრამ არსებობენ ღირსეული დამსაქმებლებიც, რომლების როლიც ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელ სოციალურ პოლიტიკაში და აუცილებელია, რომ ამ ადამიანებს აი ამ am să cunosc am businesses, așa că ჩვენ იმ ხრიდან რაღაც წამახალისებელი ესეთი ჯილდო დაჯილდოება ცერემონიალი გავაკეთოთ შევქმნათ. Ანუ მათ გამოავლენ თვით ყველაზე ღირსეულ მინიმალურ ხელფას უხდის თავის თანამშრომლებს. ეს ისე მთავარი კრიტერიუმი? დიახ, მთავარი კრიტერიუმი ან ჯილდო გადაეცემათ იმ დამსაქმებლებს, რომლებიც ყველაზე ღირსეულ სახელმწიფო პოლიტიკას ატარებენ და ასე ვთქვათ, მათი სამუშაო გარემო ყველაზე სამართლიანია იქ დასაქმებული თითოეული წევრისათვის. ეს იქნება მთავარი კრიტერიუმი, რითიც შეფასდებენ. Რამდენი ხელა ინტერესი? ბატონო ინაკლი. ინტერესი, დიახ, ინტერესი არის ისეთი ისეთია დიდი, რომ აი ჩვენს მოლოდინებსაც კი გადააჭერბა. მიუხედავად იმისა, რომ ქონდა რაღაც ასე ვთქვათ პოზიტიური მოლოდინები წინასწარ გადააჭარბა, იმიტომ რომ ძალიან დიდი არის დაინტერესება ბიზნესმენებს და ეს არის უმნიშვნელოვანესი, მართლა ძალიან გვიხარია, რომ ბიზნეს სექტორი მინიმალური ხელფასის დაწესება საქართველოში მხარს უჭერს და იზრდება ეს. დიახ, ანუ ტენდენცია არის მზარდი ასეთი ბიზნესების რაოდენობის? დიახ, შეგვიძლია ვთქვა, იმიტომ რომ პრაქტიკიდან გამომდინარე, ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვა, არსებობს მოსაზრებები, გარკვეულ თვალსაზრისით ეკონომისტების ნაწილი ფიქრობს, რომ მინიმალური ხელფასის დაწესება შეიძლება ბაზარზე გამოიწვიოს გარკვეულ თვალსაზრისით რაღაც ხარვეზები, რაღაც პრობლემები, თუმცა და ამბობენ, რომ ბიზნეს სექტორი ამას მხარს არ დაუჭერს, თუმცა აი ჩვენი გამოცდილები და თუნდაც აი ეს ბიზნეს დაჯილდოება ცხადყოფს, რომ მომართვიანობის დონე და დაინტერესების დონე ცხადყოფს, რომ ბიზნეს სექტორი ამ თემას მხარს უჭერს და ეს გვიხარია, აუცილებელია. ძალიან დიდი მადლობა, ირაკლი, ვიცით, რომ 10 დეკემბერს არის დაჯილდოება, წარმატებებს ვუსურვებთ ამ იდეასაც და იმ ბიზნესების ზრდას გისურვებთ, ვინცაც ვინც ღირსეულ ხელფას თავაზობს თავის დაჯილდოებას. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ კი განვაგრძობთ რუბრიკას, ახალ ნახოთ როგორია ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი. ვალუტას წარმოგიდგენთ ვალუტო. ისარგებლე შენზე მორგებული მომსახურებით 24 საათის განმავლობაში. Oficialuri cursit, 1 americuli dolari, 2 lari da 71 tetri ghirs, euro 2 lari da 82 tetri, 1 turkuli liris ghirebuleba 15 tetri, 100 rubli spasia 4 lari da 47 tetri. Azerbaijanuli manati 1 lari da 60 tetri ghirs, 1000 somkhuri drami 6 lari da 85 tetri. Valuta sarmogidgent valudo. Isargeble shenze morgebuli momsakhurebit 24 saatis ganmalobashi. Business rubrica დასრულებულია, rubrica ურშაბათამდე გემშვიდობებათ, თქვენ დარჩით რუსთავიორზე და 10-ზე გელოდებათ ბიზნესი რუსთავიორზე.